ეთერში და ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარე ბიუროს ხდომაზე სპეციალურ განცხადებას აკეთებს ბიუროს პედაპირეთაში ვთქვა. პრემიერ-მინისტრს აქვს ექსკლუზიური უფლება ვაკანტურ თანამდებობებზე დანიშნოს მინისტრები და შემდგომ უკვე დანიშნვის შემდგომ მას შემდეგ რაც პრემიერ-მინისტრი ამ თემაზე ჩამოყალიბდება და მთავრობა მიიღებს უკვე განახლებულ სახეს, აი მას შემდეგ ერთვება საქმეში პარლამენტი. ჩვენი კანონმდებლობით პრემიერ-მინისტრს ამისთვის აქვს ორკვირიანი ვადა იმისთვის, რომ შეარჩიოს ვაკანტურ თანამდებობებზე ახალი მინისტრები, შემდგომ მოქმედი კონსტიტუციის შესაბამისად, აი უკვე იმ განახლებულ შემადგენლობას და განახლება ითვლება მას შემდეგ, რაც ახალი მინისტრები დაინიშნებიან თანამდებობებზე, უკვე პრეზიდენტი წარმოუდგენს პარლამენტს და პარლამენტს ვერ ჩვენ გვაქვს 7-დღიანი ვადა ამ საკითხზე ჩამოსაყალიბებლად და გადაწყვეტილების მისაღებად. ასე რომ ეს ვადები ჯერჯერობით ნაწილი ზდინება დაიწყო, კერძოდ იმ ვადისა, რომელიც პრემიერ-მინისტრისაა განსაზღვრული ორკვირიანი ვადა ახალი მინისტრების შესარჩევად. რაც შეეხება ჩვენს ვადებს, თუ პრეზიდენტის ვადებს, ეს ჩაირთვება მას შემდეგ, რაც კანდიდატები იქნებიან შერჩეული პრემიერის მიერ. ეს განმარტება მინდოდა გამეკეთებინა ჩვენთვისაც, რომ ეს ცნობილი იყოს, რომ ახლო მომავალში მოგვიწევს ჩვენ ამ საკითხზე ჩამოყალიბება, კონკრეტულად როდის, ეს დამოკიდებულია აი გადაწყვეტილებებზე, რომელიც მოგახსენეთ. ეს არის ჩვენი კონსტიტუციური პროცედურა, მოგახსენებათ ეს ჩვენს მიერ კონსტიტუციაში შეტანილი ცვლილების შედეგად ეს ვალდებულება, თორე კონსტიტუცია მანამდე ითვალისწინებდა იმას, რომ მინისტრები დაუსრულებლად შეიძლებოდა შეცვლილიყვნენ და პარლამენტს აღარაფერი ეკითხებოდა აი პირველი ნდობის გაცემის შემდეგ. ჩვენ ორი წლის წინ მივიღეთ ეს ცვლილებები კონსტიტუციაში, რათა პარლამენტის როლი ამ პროცესში იყოს სათანადო და პრემიერ-მინისტრს აქვს შესაძლებლობა 1/3-მდე რაოდენობის მინისტრები თავის შეხედულების არ შეცვალოს, მაგრამ ეს ლოგიკური ალბათ, თუ 1/3-ზე მეტის განახლებაა საჭიროა უკვე პარლამენტის ჩართულობაც. ასე რომ ჩვენს მიერ კონსტიტუციაში დაბრუნებული ეს დემოკრატიული მექანიზმი ამ დღეებში კიდევ ერთხელ ამუშავდება და ეს არის ძალიან კარგი.